დილამშვიდობის ახალ როგორ ხართ მოგწანდებით ეკით ვერ გელაპარაკებით ხოლმე როცა ბავშვს წინავს ყური მიფხანება კატასტროფულად შიგნიდან გუშინსაც ვიჭიქით ახლა იქთან თვითონ შეუძლებელია იმიტომ რომ სავსე აქაურობა გუშინლია ბაზარში წავიდა და ეს იყიდა ეს პატარა წვრილი ატმები ეს რაღაცა ტყემალია ასე როგორი პაწაწინა მე რომ მიყვარს ჟაყე და ისა სანამ თან გავიგებთ გიას გარდაცვალების ამბავს ბაზარში იყო და კბილის ექიმთან ხო და მე დაურეკეს და წავიდა და მთელი ერთი კვირა ახლა იქ ვიქნებიო დავეხმარებიო ხო მე გუშინ დაურეკე ელენეს ძალიან მემძიმებოდა და გუშინ დაურეკე მაგრამ დაკავებულია ნომერიო და მე მეთქი ალბათ ბევრი ურეკავს ახლა დღეს თქო და ძალიანაც არ გადავღალო თქო და დაურეკავ დღეს ანუ გუშინ აღარ დამირეკია მეტად ხო აი ასე ასეთი ჩვენი დილის ამბები დღესაც 6 საათზე გამეღვიძა ერთი წუთი ჩამოვჭდეთ აქ აღარ მაქვს ტელეფონის სამაგრი წამოვიტანოთ დღესაც 6 საათზე გამეღვიძა გოგოებო ესე იგი ეს ჯგუფი რომ მყავს ერთის მხრივ სრულიად დაკარგული მაქვს მოსვენება იმიტომ რომ ანუ ეხლა ვიწყებთ ჩემთვის ეს ამ ფორმატით პირველი გამოცდილება და ეხლა ჩემი ნომერ პირველი ამოცანა არის ის რომ გუნდი შევკრა და ერთად ვიმუშაოთ ანუ კი არიან გოგოები რომლებიც ჯგუფში წერენ და ძალიან დიდი მადლობა ყველას განსაკუთრებით ინგაშენ მაგრამ ასევე აი როგორ არის იცით ყველას უნდა თითქოს ინდივიდუალურად ასე ვთქვათ რა იმიტომ რომერიდებათ ერთმანეთს არავინ არ ცნობს და თითქოსერიდებათ მაგრამ ეხლა მინდა რომ დავაწესო ესეთი რაღაცა რომ ყველამ თავისი კითხვა რაც აქ ჯგუფში დაწერს არა პირადში არამედ ჯგუფში იმიტომ რომ მე ხო ანუ პირადად არ მყავს საყვანილი ადამიანი პირადი კონსულტაცია და პირადი ასე ვთქვათ წაყვანა ეს სხვა რაღაცა მე მინდა რომ ამ ერთ ადამიანს ველაპარაკები ამ დროში ეს ჩემი ხმოვანი იქნება შეტყობინება ამის შესახებ თუ დაწერილი სხვებმაც მოისმინონ იმიტომ რომ შეიძლება ეს საკითხები მე სხვა ადამიანებსაც აღმოუცემდეთ და ჩემი უზომო დიდი დრო იხარჯება როცა ცალ-ცალკე ვაკეთებთ და თან ჯგუფურობა და გუნდურობა იკარგება ამიტომ უნდა გავაკეთოთ ერთად და ეხლა მე ჩემი ერთ-ერთი ამოცანა გარდა იმისა რომ კალორიების თულა უნდა ვისწავლოთ და ფეხზე დავდგეთ და ყველაფერი გავარკვიოთ და ადამიანები რომელსაც მაგალითადერიდებათ კითხვა ანუ მინდა რომ ისე გავხადო ანუ მე კი არ მივიდე ყოველ ჯერზე და ვკითხო არამედ თვითონ მოვიდნენ და მითხრან რომ ნინი აბა ეს მითხარი რა თქმა უნდა ეხა პირველ დღესერიდება ადამიანს ცხადია მაგრამ ხა ერთი კვირის მერე უკვე აღარ უნდაერიდებოდეს ანუ ამაზე უნდა ვიმუშაო და ხობონიტა ერთი გუნდი უნდა ვიყოთ იქ დღეს იქნება უკვე ტონელში კლების ვაი მე ჩემი გოგო მოვიდა ჩემი ლამაზი გოგო თავისი სათამაშოები აუკრეფია და მოვიდა ვიმი დიდა მოდი ვაინასკი ჩაგაცმე მინდა რომ თქვენთან ერთად ყავა მოვიდუყო და დავლიო მაგრამ ევა მიყვარს ძალიან ჩემი ევა მიყვარს 20 ვიწყალი და ჩავისხეს უკვე გამთბარია მაგრამ საერთოდ არ მინდა აი საერთოდ არ მინდა ჯერ არ ვიცი დილას რომ დავლიე მაგიტოს რატო არ ვიცი საერთოდ არ მინდა
Eki რაღაცა შევამჩნია ძალიან კარგი ჩემ თავს. ესე იგი ადრე, როცა ვღელავდი, ვჭამდი ემოციურად. ეხლა ანუ მას მე რაც ემოციების განცდა ვისწავლე. გუშინაც არ მშიოდა, დღესაც არ მშია და ამას მე უკავშირებ იმ სტრესს, რომ აი მარათონი რო დავიწყეთ და რომ ღელავ და რო ფიქრო აქვს რომ აბა ყველამ თუ გაიგო. არ მესმის ევიტონი. მეც მიყარხარდე. ყველამ თუ გაიგო, ყველა თუ აკეთებს, ყველას თვითონ თუ არ დაწერს ადამიანი მე ვწერ, რომ არ მოერიდოს დასაწყისში. ეხა ზოგი მიცნობს, მაგრამ ზოგი არც მიცნობს კარგად, ხო? და აი ეს რო გადავლახოთ მოკლედ აი ეს რაღაცა პირველი აი მორიდება და ეგეთი რაღაცა და რო არ იყოს თუ ადამიანმა ვერ გაიგოს, ხშირი არ დარჩეს ან რაღაცა და ანუ გუში მთელი დღე მაღაზიაზე ვიყავი და ანუ მთელი დღის განმავლობაში კი ვჭამდი საჭმელს, მაგრამ ანუ არც გემო გამიგია რას ვჭამდი და არ შიმშილის ნობა არ მიგწვნია. Ну, როგორ არა ძალიან მსუბუქი, მაგრამ აი ესე რომ რა ვთქვა რომ რაღაცა არა. შიმშილის დროს ახლა როცა რაღაცას განვიცდი, ახლა საერთოდ ვეღარ ვჭამ, მაშინ როცა ადრე ჭამად ვიყავი ხოლმე ცხეული. და ეს იმიტომ რომ ანუ ვისწავლე ემოციების განცდა. ნაცვლად მათი გათრგუნვისა და შეჭმისა და დღეს ჩემ გოგოებს უნდა ეგ თემა გავურჩიო. გუშინ რადგან გაცნობის დღე გქონდა და როგორც გითხარით ერთი დღე ვაჩუქე ჩემ გოგოებს, რადგან გუშინ შეუძლებელი იყო სრულფასოვნად დათვლა, რადგან გუშინ ვსწავლობდით, ამიტომ ჯამში 22 დღე გვექნება და გუშინ კიდე შესაძლებელი იყო რომ ვინმე დაგუმატებოდა. მაგრამ დღეიდან სრულფასებო დამატება არის უკვე შეუძლებელი, იმიტომ რომ ანუ რაღაცა უკვე გავლილი გვაქვს ბაზა და ეხლა სანამ ეს ჯგუფი არ დაასრულებს, დამატება არის შეუძლებელი, როგორც ანუ კომენტარებში დაიწერა სურვილი რამდენიმე და იმიტომ წერ. იმიტომ ამბობს წერ. ძალიან მაინტერესებს ეს ტელიაპიას ფილე როგორია. ძალიან საინტერესო რეცეპტი მაქვს და ერთი სული მაქვს რომ ეგ გავაკეთო. აი რო გითხარით იტალიელებიას უმზადებს ხოლმე გოგომეთი ის აკეთებს ძალიან რა ვიცი ძალიან მეგემრიელება როგორ ვარიანტსაც აკეთებს ხოლმე რა და უზომოდ მაინტერესებს როგორი გამოვა მაგ ვარიანტი. ესე ეხლა ჩემი ამოცანა ვისწავლო ჩემი დროის გადანაწილება ისე რომ ჩემი სული და გული იქაც იდოთ, იქ გუშინ მაგალითად იქ ვიყავ მარტო ჩართული. იქაც იდოს და ისე ავაწყოთ იქ მუშაობა რომ YouTube-ზეც და ბავშვთანაც კონდეს დრო. და ეგ არის ძალიან საინტერესოა ეს, ანუ რო იზრდები, ვითარდები, წინ მიდიხარ და ეგ ხდება, როცა მოქმედებ. სხვანაირად ეგ არ ხდება.
ეხლა ერთი კვირალიაც არ იქნება და ანუ დამხმარეც არ მეყოლება, ამიტომ მაქსიმალურად უნდა გადამათან ყველაზე ნიშნულოვანი აი ამ პირველ კვირას. რაოდე მიყვარს ხარდე? შესაბამისად მაქსიმალური მობილიზება. რა ოფისო? მეც ძალიან მიყვარს. აბა მითხარი რა გინდა, რაღაცა გინდა ესე გაწყობ. კოკოა გინდა, ოკეი. ბევრჯერ როცა ვუყვარვარ, ესე იგი რაღაცა უნდა. უიმე, კოკოა აღარ ვქონია. მე მაგ მარა შავს ეს არ შეჭამს და ის კიდე რამდენიმე ცალიღა მაქვს ჩემიდან. რაც მაგ გამოვუტანა. Ой. ეს არის ეს არის სუფრათებში ვიდოი. ვიღაცა მეტყობა მოიფიქრა და მე გადაიფიქრე წამ. რა მინდა. ჭიქები, სუფთა ჭიქები. წადის გაკეთება მინდოდა კიდე. იმ დღეს, მაგრამ გამავიწყდა მე. ეს იყო წინა დღე. ჩემი მარათონის. ასე თუ ისე მეგმეტი რაღაცები მოვაშორეთ მაგიდასაც სივრცესაც გასარეცხებსაც თემუზოვიც რომ იალე დღეს დიას ჩავყრი ხოლმე მილიონ რაღაცას მერე იმას ვიზავ დამეზარება მაგ ყველაფერს ყიდვა იმიტომ რომ ხედავ რამდენი ხარახურა ჩავყარე მერე ამოვყრი ხოლმე არა იმდენი ხანი ვაწყობ ვიღაცას მე მიედო რომ ეს მე წავედი მალდივებზე მას მერე რაც თემუზე ვაჭრობა შევწყვიტეო ევასტანსაც მე მინდა რომ შევყარო გასარეცხად
ფერადები, ჩემი გოგოს ფერადები. ესე. გუშინ წყალი არ იყო და ფოთოლს ვქნა უნდა. წყალი არ იყო და ისე მინდოდა კამერაც ხარამე, მაგრამ მთელი დღე წყალი არ იყო. ისინიც ყველაფერი რაც აქაა გასარეცხები. გავრეცხოთ. ჯობ გავუკეთოთ. აბა იქითაც თუ არის რამე. რა უნდა? აქაც არის ეს კაბა, ეს ზედა. ეს კაბა არ არის გასაცხი. შარვალის გავურეცხოთ. შემგონი. ჩემი რამე ხوار არის ღია ფერი. არა, მე რა მაქვს ღია ფერი. ეს და ბარემ ჩავრთო თორე. მე 3 დღე კიდე არ ჩავყრით, არ ჩავრთო. აი ეგ პრობლემა მაქვს, შევყრი ხოლმე. თუ მაქვს ესე 3 დღე შეყრი. დამხდი რამე. ეს გარეთ არის, იმიტომ რომ შუით არ ეყევდა ეს პომიდორები. ეს მე ჩამოვდო ახლა ამ სიმძიმე. მეცინება, მოულა 2 დღეა 6 საათზე ვიყვიძებ. ორი დღეა სისტემატურად 6 საათზე ვიღვიძებ და ვიძინებ გვიან. ანუ ადრე კი არ ვიძინებ. გვიან ვიძინებ. ეს უმზირა მინდა, რომელიც არ გვაქვს. მშვიდობისა ყველას შემოძვირფასება. ეხლა მინდა ყავა და ვფიქრობდი რა მივატანო თქო, რა საერთოდ მინდა თქო და არ ვიცი რა საერთოდ მინდა. ანუ შემიშკახ საერთოდ მინდა, მანა ბავშვს არ გვიძავთ ჯერ. ეხლა წავალ ნახავ იქ გაიგვიძავ რომელიმე ბრანდზე თორნიკე ესე აზრი არ გაიგვიძებს. ზღვაზე მინდა. მაგრამ ვერ ვიშოვე ვერაფერი. გაიწყო ბონი. გავად. ბონი. აუ ნეტა ყაბა მაქვს. ბავშვი გაუშვი და ერთი მოდუღება მაქვს. მადლობა ღმერთო. ეხლა მინდა გოგოებს ვაჩვენო ყავას როგორ ვუთვლით კალორიებს. ასე. Ragazzi, chi shanitsini khar? Chito. Ragargia.
იდეალური გემო. ასე ტრალი ვალი ლალი ლალი ანანი ნანი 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 na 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 აი ესა მე ისეთი გახარებული ვარ, ეხლა შემოგვიერთდა ის გოგო, რომელიც გუშინ არ ჩანდა. ხო და ძალიან გამიცდიდი. ვიცი რომ ვირუსი აქვს და ვიცი რომ ცუდად არის, მაგრამ მაინც ძალიან გამიცდიდი და ძალიან გამიხარდა რომ დღეს შემოგვიერთდა. მიდი ჩაერთე. მიწერე, ხო და ჯგუფში შემოგვიერთდა და ანუ მინდა რომ ერთად ჯგუფურად მუშაობას დავიწყოთ. აი გავგიჟდები ისე მინდა ეგ. რომ გავაკეთებ თან მაგას გულის ხმობ. რა გჭირს? რობოტია. ატოქრება. ანდრეს აბარე ხა რაღაცეებს სხვაც. ჯინი არ მომწონს მე. მაინც ახლა არ იყო ის უმზირა მე რომ მინდო. არა უშავს. It's okay. Na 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 Win არის? პეპელა. ლამაზი გოგონა პეპელა. ხო. ჭიამაია არ არის. არ არის ხელი არ აქვს. უნდა დაადგინოს ბოლომდე არის თუ არა, ეს არის თუ არა, აქვს თუ არა და ასე შემდეგ. ზირა მინდა. აი ესე მზეს უმზირა დავდოთ აქ გავამზადოთ, მზეს უმზირისთვის და ჩემი გოგოები მოდიო და წერე ფაინე. იმდენი ემოცია ცulis თელი დღე ჩემთან ერთმანეთს ყავ არაფერი არ გაგიკვირდეთ. არაფერი ტრალიბალი ლალი ლალი ნანი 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 რა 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 ფაინე. ყავა დავისხი, ეხლა ამ დღეს ველოდები, იმის რომ მზეს უმზირა მომაწოდეს და ხო იქამდე მოდი შოკოლადი ავიწონოთ. კიდევ ერთი. მე დავაკვირდი რომ ასე. დავაკვირდი რომ ძალიან მომწონს დილას აი ესეთი რაღაცა რა.
მზესუმზირა ან თხილი ან სხვადასხვანაირი თხილეული ყავასთან და რაიმე პატარა საცმუცნაო ტკბილი. ან ეგ თუ არა ტკბილი და ხილი, ან ეს, ან ტკბილი და ყველი მაგალითად. ესენი არის ჩემი იდეალური საცმუცნაოები დილას. ტრალალალა ლალალალა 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 ერთი ამბავი გვაქვს ხალხო საუზმეებს ვარჩევთ ვაიმე გადარეული დავიარები აი ეს ვიყიდე საყიდინე ანდრიას ასე ეხლა მზესუმზირას დავიმატებთ და მივირთვამთ აბა დავიბანოთ ლამაზე ხელი. აბა დავიბანოთ. ეს. მოდი გაიმშრალე. ჩემი ყაჭაღი გაიმშრალე, მიდი. კარგად, თათუნიები, ესე დი, ხოჭაღი, დი, კაი გოგონა. მეც მიყვარ ხადი. გამშვიდობისად კბილებო, კარგებო, ჩემებო. ეს. მაგრამ დილის ამბები, საუზმეები, გამაგარია. დამიხარია. ხალხი გაცივდება უკვე კაი ხანი, მაგრამ მეც ოკეი, შენ აქ რატომ მიზიხარ პატარა? ეს. მე თანგო მეყარს გემო. ან თხილეული და ყავა, ვაიმე. არის დილას ჩემი სიყვარული. ჩემი საკუთარი თმა. ჩემი საკუთარი თმა. აუა გემრიელებს და ეს მზესუმზირა ყველამ რა მიყვარს. რა საჭამ ხალო? მოდი. ნაჭუჭს ხვარჭამ. ნაჭუჭის ჭამ არ შეიძლება. მიყვარ ხარები ტუნი. ნახე? ბონი. აი. აქ. ჩემი უტვინა. ჩემი ძალიან უტვინა. ხოლმე მაგალითად ასე. დილის აუზაუს დაემატა კიდე ეს ამბავი და ძალიან ტკბილია, იმიტომ დღეს გოგოებმა უკვე ძალიან კაი ვქენიო გუშინდელი დღე არ ჩავთვალე და სტარტი რეალურად დღეს დავიწყე. და დღეიდან უკვე ასე თუ ისე დავიწყეთ დათვლა. და გუშინ უბრალოდ ვერ ვითვლიდით. აი ბონი. უბრალოდ ვერ.
და მოკლედ ასე ხალხო. რაღაცნაირად აი ძალიან გახარებულ, აღელვებულ, აღტყინებულ ვერ გადმოცემ, რამდენიც რამე ვილაპარაკო, ვერ გადმოცემ, ამიტომ უბრალოდ ხომ ხედავთ რა. всё. ხა კომენტარები ვნახოთ თქვენი. ხათუნა ევიტუნა გენაცვალე როგორ მიხარია შენი დანახვა, მადლობა საყვარელო. ია, წარმატებები ნინი, დიდი მადლობა საყვარელო. ინგა, მშვიდობაშია, დიდი მადლობა ძირფასო. ძალიან დიდი მადლობა. ინგას ეთყობა. დათვლაზე ეთყობა, რომ დიდი ხანი მიყურებდა, ეთყობა, რომ ერკვევა, ეთყობა, რომ ითვლიდა. და ძალიან მაგარია, ძალიან მიხარია. ბევრი რამე რომ ვიცის და ჩემგან რო იცის, ან ძალიან ამაყივარ. ძალიან ბედნიერი. მადლობა რომ შემოგვიერთდი. ჩემთვის ძალიან დიდი мотиваცია ხარ. და ესე მეტი კილოები რო წავა, მე ხო ვაფშე. მე ნახე სიამაყე ჩვენი. ლელო ბედნიერი დღეს საყვარელო. მადლობა ძირფასო. მარანამ წარმატებები რაც გულით გინდა გამოგივიდეს. მადლობა ჩემო საყვარელო. ნინი მიხარია შენი ამბები ჩემო გოგო წარმატებები ელენეს უსამძიმრებ. მადლობა ძირფასო. დიდი მადლობა. ეთერი ნინი სოფი სად არის რამდენი ხანია შენთან არ ყოფილა. კი, მოდი, ჩემთან ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა სამწუხაროდ. და არ ვიცი, მე არასდროს ვიტყვი რომ არასდროს, მაგრამ არ ვიცი კიდევ როდის და როგორ და რანაირად იქნება. იმიტომ ხო. არ ვიცი, ჩემთვის რატომღაც ესეთი ძვირფასი ადამიანებთან ჩემი პირადი რაღაცების საუბარი არ მიყვარს ხოლმე საჯაროდ. არაფერი არ არის, არაფერი არ მომხდარა ისეთი რომ რაღაცა ადამიანმა დამალოს და ამიტომ არ თქვა საერთოდ არაფერი, უბრალოდ ურთიერთობაში, ყოველდღიურობაში სხვადასხვანაირები ვართ. ეგ არის და ეგ. მეტი არაფერი, თუმცა ჩემთვის მაგალითად პირადად მისაღებია ის, რომ ჩემი საყვარელი ადამიანი სხვანაირია და მე ვიღებ მის განსხვავებას და ეს მე არ მაზიანებს და ჩემთვის ვინც მიყვარს ის შეუცვლელია და ანუ ჩემთვის ისე არ არის რომ მაგალითად ქმარს ვერ შევიცვლი, შვილს ვერ შევიცვლი და მეგობარს შევიცვლი. თუ ჩემთვის ადამიანი მეგობარია, ის შეუცვლელია, მაგრამ ასე არ არის ყველასთვის და ამიტომ ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, აი ეს. სხვა არაფერი. სიყვარული ისევ ისეთია. და ნახოთ. რა იქნება. მოკლედ ეს. დავცლათაც არაფერია სათქმელი. მოკლედაც დავცლათაც ეს. ანასტასია, ნინი წარმატებები, მადლობა ძირფასო. ირმა როგორ გელოდიო, მადლობა ჩემო საყვარელო. გუშინ უზომოდ სტრესული დღე მქონდა, აი ძალიან მინდოდა ყველას ყველაფერი გაიგო. ყველას წერდი პირადში, ყველას ვუხსნიდი ჯგუფში, პირადში, აქეთ, იქით და ანუ აი პლუსერ ვამე ხო გრძნობს რომ ახალცაზე ხარ გადართული. გრძნობს და მაქსიმალურად ცდილობს რომ იმას ქნეს რა, ყურადღება მიიქციოს. მოკლედ აი ყველაფერი ერთად. თუმცა it's okay. ძალიან ნორმალია. ინტერნეტი არ იწევს კარგად. ეთო, რა კარგია რომ ევას ის ყველაფერი აქვს, რაც მის დედას უნდოდა და არ ქონდა. ქერათ მა, ცოცხალი დედა და მამის სიყვარული. მე რაღაცნაირი ესეთი კომენტარია.
ხო თითქოს უნდა გამხარებოდა, მაგრამ რაღაცნაირად ცუდად მომხვდა გულზე. ქერათმა არ აქვს ერთიებას. მეც ერთი ქერათმა რომ მინდოდა ეგ პლუსი კი არ იყო, ეგ იქიდან გამომდინარე იყო, რომ არ ვიზრდებოდი სიყვარულში და მიღებაში და არ ვიყავი მიღებული ისეთი, როგორც ვიყავი და მე მეგონა რომ უკეთესი უნდა ყოფილიყავი, რომ ვყარებოდი, ანუ თუნდაც გარეგნულად, თუნდაც საკუთარი ოჯახის წევრებს. ხო და ეს ძალიან ცუდია, ანუ მე ისე ვიტყოდი ქერათმა კი არა, აბსოლუტური სიყვარული და მიმღებლობა. მშობლები, არა მარტო, ასევე ძმები. ძმებიც რომ მინდოდა. ორი დიდი ძმა მინდოდა. ასე რომ თამი, მეც მინდა შეგიძლია ჩამსვავო, ახლა ვნახე, ხა გვიანია ძვირფასო. ახლა ვეღარ. დღეიდან ვეღარ. აი გუშინ გაცნობითი დღე გქონდა და რადგან დავამატე. კიდე ერთი დღე, ან 22 დღე გვექნება 21-ის ნაცვლად. ამიტომ გუშინ იყო შესაძლებელი, მაგრამ დღეს ვეღარ. დღეს უკვე გოგოები ასე თუ ისე ერთი ნაბიჯი წინ არიან, ვიდრე გუშინ იყვნენ. მანანი და გოგოები წარმატებული ყველაფერს კარგს გისურვებთ. მადლობა ძვირფასო, დიდი მადლობა. კარგი დღე გქონდეს, მადლობა. ციცი, მიყვარხანი წინსვლა წარმატებების შენ ცხოვრებაში. ღმერთი იყო შენი მფარველი, დღევანდელი მარათონი ყოფილიყოს წარმატების დასაწყისი, სხვა დანარჩენი მიღწევებისაც კი გიოცნებია და გიფიქრია ჩემო ლამაზო, ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო. მიყვარხარ ჩემო თბილო გოგო, მიხარია შენი წარმატება. მადლობა, ლელა. ესე საოცარი გოგო ხარ, სიყვარულით და სიხარულით საფრთხო წარმატებები კაშკაშა გოგო. მარია, მადლობა ძვირფასო. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად კაშკაშა ვარ და ნამდვილად მასთი ვარ და ძალიან მიხარია. აუ TikTok-ზე ძალიან დავიკარგე, საერთოდ TikTok-ზე გუშინ ერთხელაც ვერ შევედი. დღეს უნდა მოვახერხო და შევიდე. ოღონდ როგორ მიყვარს ეს მზია. კეთინა, წარმატებები, მადლობა ძვირფასო ნინო. ნინი, დღეს დიდი დღეა შენ ცხოვრებაში, კიდევ ერთი ახალი ეტაპის დასაწყისი, წარმატებები ჩვენო ნინი. ყოველი დღე დიდი და გრანდიოზული ქონდეს, აბა შენიცი, და თქვენიცით ნინის გოგოებო, ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა ნინო საყვარელო. ძალიან დიდი მადლობა. მართლა უდიდესი დღე იყო გუშინ. მეც გავბედე. ჩემმა გოგოებმაც გაბედეს და ერთად გადავდგით ნაბიჯი. ძალიან დიდი მომავლისკენ. მგონია რომ ჩემიც და ყველასი, ყველა გოგოს ცხოვრება ძალიან შეიძლება. ასე მგონია. მარიამი გულები, ინგა. კესარია მიყვარხარ, მადლობა ძვირფასო. ინგა. გულშემატკივრებს გოგოებს თავისი მენტორი, გულშემატკივრებს ძალიან დიდი მადლობა. აუ რა მაგარია. ძალიან მაგარი. ძალიან მიხარია ის რომ გუშინ ვისაც განვიცდიდი რომ არ ჩანდა, ისიც გამოჩნდა. ახლა ერთი გოგოა რომელიც კიდე არ ჩანს და ეგაც მინდა რომ ჩავრთო. აბამუშაო. აი გულს რო ამუშავებ ეგრე რომ ყველა გარშემო იყოს და ყველა იყოს ჩართული. ყველა უსმენდეს ორგანიზმს, იმას ჭამდეს რაც უნდა. ძალიან მიხარია.
აი სოლარის ზესუმზია რა ვქნა. ყველაზე მეტად მიყვარს. ნინი. ნინი, წარმატებები. PS, სენსეი ნინის გეძახი, იმდენი რამე ვისწავლე შენგან. ხო არ გადავიკეთო სახელი. კაი ნიკია, სენსეი ნინი. მომწონს. და გროს სენსეი შიფუ მახსენდება. აღარ რომელი იყო ეგ შიფუ, აღარ მახსოვს. ერთი კუ იყო რა, მე ვენ პატარა თაგვი და მგონი თაგვია შიფუ. ნინო მშვიდობაში გაწვიდა ჩვენამდენი რა ლამაზია ევიტუნა პატარა თოჯინა ხარ ლელა ბილამშვიდობისანი წარმატებები ჩემო ძვირფასო 100%-ით გამოგივიდეს შენი ჩანაფიქრი მადლობა ძვირფასო სოფო წარმატებები სულ რამდენია ჩართული 8 გოგო ვარ ჩემი 9 ძალიან ბევრი ადამიანი მწერდა აი ეს არის კიდე ძალიან საინტერესო თემა. მოდი შევჭამოთ და ვიტყვი. ძალიან ბევრი მწერდა ხალხო TikTok-ზე. იმდენმა ადამიანმა მომწერა პირადში. იმდენმა ადამიანმა მომწერა, რომ ვერ წარმოიდგენ. ეს საერთოდ მაგაც დაიწერა ჯგუფში. ხო და მოკლედ, ანუ ეს ერთი რაღაცა რაც შევამჩნიე. პირველი არის ის, რომ ადამიანები TikTok-ზეც კი პაწაწინა ვიდეოს არ უყურებენ ბოლომდე. ანუ ფასს ვამბობდი ბოლოში, იმიტომ რომ ხა თავიდან ჯერ უნდა ავხწერო, რას ვყიდი, ხო? და მე უნდა ვთქვა ფასი. აბა სხვანაირად როგორ, ხო? და ანუ ადამიანები არ უყურებს ბოლომდე. ან მარტო წაიკითხეს, რომ მარათონს ვყიდი, ან მარტო დასაწყისს უყურეს და მწერენ მინდა. ძალიან ბევრი ადამიანი ეგრევე გაიფილტრა, ანუ წავიდა, როგორც კი გაიგო, რომ ფასიანი იყო, ანუ მე უფასო მეგონა. ანუ ადამიანების უმეტესობას უნდა მომსახურება უფასოდ. ანუ თან ეს როგორი საინტერესო ფენომენია. ნახეთ, მე რა სფეროებშიც ვარ, ეგ მაქვს დაბედებული, რომ აი მაგალითად YouTube-ზე, ხო? YouTube-ზე დონაცია ბლოგერისთვის აბსოლუტურად ჩვეულებრივი რაღაც არის ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში. რა ვიცი, აი ნებისმიერ ქვეყანაში ხა დონაცია აი რუსეთში მაგალითად მე რო უყურებდი YouTube-ს, მე რო შევქმენი მაშინ და კიდე იმაზე ადრეც, ანუ ადამიანებს ედოთ ხოლმე ლინკი რო ანუ დონაციისთვის და აი მინდა ვიყიდო უკეთესი კამერა, მინდა ვიყიდო უკეთესი ტელეფონი, მინდა აქ წავიდე, მინდა ეს გავაკეთო და ანუ ადამიანები თანხას ურიცხავდნენ, იმიტომ რომ ბლოგერის მუშაობა არის ადამიანებთან ურთიერთობა, ხო? და მე თუ შემიძლია რომ ამ ადამიანს გადაუხადო იმისთვის რომ მე მომწონს მასთან ურთიერთობა, რომ ის არ წავიდეს და სხვაგან არ მოუწიოს მუშაობა, ანუ ეს ნორმალურია და ჩვენ ქვეყანაში ამას აქვს მიცემული რაღაცა ტირილის, მათხოვრობის, რაღაცა ძალიან მახინჯი ფორმა აქვს მიცემული და ქვია მათხოვრობა. რეალურად არ ვიცი, ყველაფერი რატოა ჩვენ ქვეყანაში დამახინჯებული, არ ვიცი. ნუ ეს ერთი მხარე ბლოგერობა, ხო? ეხლა მეორე მხარე ეს მარათონი წონაში კლების. ანუ ეხლა აი წარმოიდგინე შენ ადამიანი, რომელსაც ატკივდება რაღაცა, ექიმთან მივა და ეტყვის, რომ ანუ მე მინდა შენთან მოსვლა, მაგრამ აი მეგონა რომ უფასო იყო? ან კბილის ექიმთან, ან თუნდაც მაღაზიაში, აი ნებისმიერ რაღაცაში, სადაც რამე უნდა შევიძინოთ ჩვენ, ანუ მივდივართ და ვითხოვთ, რომ უფასოდ მოგცენ მომსახურება, ხო? ანუ რა ვიცი, მე მგონი არა, მაგრამ მე ისეთ სფეროებში ვარ, სადაც ჩვენ უნდა დავადგინოთ. დავადგინოთ ეს რა, ეცოდი. ხო და ანუ ძალიან ბევრი მოდიოდა, ანუ უნდა ადამიანს 21 დღე, ანუ შენ უხელმძღვანელო ასწავლო, გზაზე დააყენო, აი შეუფასებელი ცოდნა მისცე და თან ის უფასოდ გააკეთო. აი მე არ ვიცი, მართლა არ ვიცი, ანუ რეალურად მე ისეთ ცოდნას ვაძლევ, რომ
აი ხა ჩემი გოგოები გაივლიან ამ კურსს და თვითონ იტყვიან. ანუ ისეთი ცოდნაა, რომ ამას ერთხელ ისწავლი, მორჩა რა, ანუ წონის პრობლემა აღარ გექნება, შენ შეგიძლია აკონტროლო. ანუ ეს არის საოცრება. ამას უფასოდ ვინ მოგცემს? ჩვენ გვაქვს ორი რესურსი. ერთი არის ფული, მეორე არის დრო. თუ მაგალითად გვაქვს ფული, მე მაგალითად თუ მექნება ფული და მაგალითად მენდობება რომ რაღაცა ვიყიდო. რაღაცა, რასაც რის სწავლასაც სხვა ადამიანმა მოამზადა წლები თეორიის და წლები პრაქტიკის, მე გადავუხდი მას, ამ წლებს დავზოგავ და შესაბამისად ვიყიდი პირდაპირ მზად ცოდნას, რომელიც ახლა მე მჭირდება იმ თანხად, რომელიც იმ ადამიანს უღირს. ნუ თუ მე არ მიღირს, არ ვიყიდი, მაგრამ თუ ჩავთვლი რომ იმ ადამიანს უღირს და ღირს, კი, მაშინ მე ვიყიდი ამ მომსახურებას და მე გადავიხდი ფულით. მაგრამ მეორე რესურსი არის დრო. მე მაგალითად კვებაში ჯერ ერთი საქართველოში არც მეგულებოდა, როცა მე კვებითი აშლილობა მქონდა. ანუ კი რა თქმა უნდა ფსიქიატრი ბევრია, მაგრამ აი რუსეთში მაგალითად ვიცი რამდენიმე ფსიქიატრი, რომელსაც თვითონ აქვს კვებითი აშლილობა და მაგ საკითხზე მუშაობენ. მასეთთან შეიძლება მივსულიყავ. მაგრამ ადამიანი, რომელსაც თვითონ კვებითი აშლილობა არ აქვს და აქვს მარტო პროფესია, მე იმ ადამიანთან ვერ მივალ. იმიტომ რომ ის მე თეორიის მიხედვით დამინიშნავს ყველაფერს, მე ვერ გამიგებს და მე ვერ განმკურნავს. ხო, მაგრამ მე ვიყავი ადამიანი, რომელსაც უდოდა ეს ყველაფერი თავისით გაეკეთებინა, იმიტომ რომ მე ვარ ის ადამიანი, ვინც ამ სფეროში ადამიანს უნდა გაუძღვეს. ამიტომ მე არასდროს არ მინდოდა, რომ მე ვინმე გამძღოლოდა. მე ვიყავი მზად, რომ საკუთარ თავზე ამიღო ჩემი мотиваცია, დამეხარჯა წლები, მე სწავლა, ანუ იმდენი რამე ვისწავლე წლებით, აი ყოფილა რაღაცა, რასაც 6 თვე ვსწავლობდი, ყოფილა რაღაცა, რასაც ვსწავლობდი, აი მაგალითად, რომ ერთხელ რომ დაარღვევ და მე რომ ამოვარდები. აი წლები დამჭირდა მე სწავლა როგორ გავაკეთო ის რომ დაარღვევ, it's okay. არ გქონდეს ეს საშინელი შეგრძნებები და თან გააგრძელო. და არ მიაბა ეს ზაპოისავით, ხო? მე წლები დამჭირდა იმაზე რომ მე სწავლა როგორ უნდა განიცადო გრძნობები და არ ჭამო ემოციურად. ანუ მე დავხარჯე წლები. მე დავხარჯე ჩემი ყველაზე ფულზე ძვირფასი რესურსი ჩვენ გვაქვს დრო. მე დავხარჯე დრო და მე მინდოდა რომ ამას ჩემი დრო დამეხარჯა. და თუ შენ არ გაქვს ფული, მაშინ გაქვს უდიდესი რესურსი, რომელიც არის დრო. და შეგიძლია წახვიდე, ისწავლო შენ თვითონ პრაქტიკაში, იმიტომ რომ ყველა ცოდნა აღია რეალურად. უბრალოდ ამ ცოდნას წლების განმავლობაში მოგროვება უნდა. და თუ გაქვს ფული, მაგრამ დრო გაქვს შეზღუდული, მაშინ შეგიძლია იყიდო. ანუ ძალიან მარტივია ეს, ხო? და იცი რა მეცემა, კიდე არის მესამე კატეგორია ადამიანების, რომელიც ფიქრობს, რომ მოგატყუებს. აი TikTok-ზე ისე წერენ პირადში, ნინი. აი მე ხვალიდან უნდა დავიწყო ეს რეჟიმი. აი ვიცი რომ შენ ხვალიდან იწყებ მარათონს. აბა ერთი მომწერე, შენ გოგოებს რა უნდა გააკეთებინო, რომ მეც გავაკეთო. ანუ პირდაპირ ნაგლად გეუბნება ადამიანი, რომ მე მასწავლე ის რაც შენ იცი და შენ სხვა გოგოებს უნდა ასწავლო, იმათ ფასი გადაგიხადე და მე მოდი რა, ეხლა შენ ესე მოგატყუებ რაღაცა, რომ აი ბარემ რა და მოდი აბა მეც მომეცი მე უფასოდ. ანუ არ უპასუხობ, იმიტომ რომ უპასუხო ჟოსკა უპასუხებ ეგეთი კატეგორია ფიქრობ რომ ყველაზე ესე უსინდისო კატეგორია. ოკეი, ადამიანი გეკითხება, უფასოდ მინდოდა გეუბნება, ოკეი, გასაგებია. მაგრამ რო ცდილობს რომ მოგატყუებს და გამოგცინცლოს ის, რასაც შენ ყიდი და რაც არის შენი რეალურად საქმე, ხო? ანუ აი ეს სხვა კატეგორიაა კიდე. ხო. ასევე არიან ადამიანები კიდე წავაწყდებებს, რომელსაც არ უნდათ არაფერი გააკეთონ, არ უნდათ იშრომონ, უნდათ რომ პროგრამა იყიდონ. ეგეთები არ მივიღე. იყვნენ, უნდათ რომ პროგრამა იყიდონ და მე ყველაფერი აბსოლუტურად შენ გააკეთო. ანუ ანუ შენი გასაკეთებელი შენ გააკეთო და 50-50-ზე იმუშაოთ კი არა, მათი გასაკეთებელი შენ გააკეთო და შენი გასაკეთებელი შენ გააკეთო. ეგ შეუძლებელია. ადამიანები, რომლებსაც იმასთანაც იყვნენ, იმასთანაც და შედეგი ვერ დადეს ვერსად. იმიტომ ვერ დადეს შედეგი ვერსად, რომ არასად არაფერი არ გააკეთეს.
რატო ეკირცალს კესაკითხია? ანუ ჯერ მარტო აი ამ ვიწრო მოკლე დროში იმდენ რამეს წავაწყდი, რომ სერიოზულად დავფიქრდი იმაზე, რომ რეალურად 200 ლარი ძალიან იაფი და ძალიან ცოტა მთელი იმ წარმოიდგინეთ, ეს იწყება დილას და ეს წუხელ ბოლო პასუხი დავაბრუნე 12 გახდა და ანუ პირველი იწყებოდა უკვე მაშინ და თან ისე დავაბრუნე, რომ გავწყვიტე ურთიერთობა, იმიტომ რომ უკვე გამოფიტული ვიყავი და აღარ შემეძლო. ანუ 24/7-ზე არის ყოველ დღე. ანუ წარმოიდგინეთ просто. და შესაბამისად, არა მარტო ღირს და ხო, ზოგი ამბობს, რომ ვინმე რა ღირს, რატო ღირს ესეთი, რომ ვალი გაქვს? ვალი გაქვს კი არა, შენ შრომა, შენადებ თანხას. მე ახლა პირველ კატეგორიაში ვინც ყავს, პირველად გავაკეთე ეს და ეს მარათონის სახით და ვინც მენდო, ვინც მოვიდა ამ გოგოებს რამდენი ხანით არ უნდა დაჭირდეთ, სულაც რომ კიდე უნდოდეთ გაგრძელება ამ გოგოებს, ვინც პირველად ჩემთან მოვიდა, აი ამ ფასით ყოველთვის როცა უნდა მოვიდეთ, ამ ფასით უანგარიშებ. ყოველთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან, ვინც მე მენდნენ. მე მენდნენ მაშინ, როცა ჯერ იყო მხოლოდ ჩემი სიტყვა და ვიყავი მე და შედეგები არ დევს. ეხა შედეგები რო დაიდება და მე ბევრი მოვა ძალიან. მაგრამ მე ფასს აუცილებლად გავზრდი, იმიტომ რომ ეს არის კოლოსალური შრომა. უდიდესი ფსიქოემოციურ გონებრივი შრომა და აუცილებლად გავზდი ფასს, აუცილებლად. მაგრამ იმ ადამიანებს, ვინც პირველები იდგნენ ჩემ გვერდით, არასდროს დავივიწყებ, არა მარტო გონებით, არამედ საქმითაც. აუ ინტერნეტი არის ჭერს აქ. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრეთ ჩემი აზრით და ძალიან საინტერესოა და ანუ ახლა მე თქვენ გაჩვენებთ შიგნიდან ის რაც მაგალითად თქვენ არ გამოგიქცეთ, არ გაიკეთებიათ, მეც არ გამიკეთებინა და არ ვიცოდი და შიგნიდან გიყვებით ახლა განახვევთ, აი როგორ და რანაირად. მე ხო გითხარი ყოველთვის ყველაფერს გაგიზიარებთ ხო და აგერ. მარიამ ნინი ლამაზო დილამშვიდობისა წარმატებები ყველაფერი კარგად გამოგივა. მადლობა ყველას, ვისაც ჩემი გჯერათ და ვისაც ჩემში ეჭვი არასოდეს შეგვარვიათ. ძალიან დიდი მადლობა. არასოდეს შეგვარვიათ მაშინაც კი, როცა ანუ ხედავდით ჩემს დიდებულებას და შესაძლებლობებს, მაშინაც კი, როცა მე, ანუ რეალურად შექმნილი, არაფერი არ მქონდა. როცა უკვე შექმნილია, ყველა ხედავს, მაგრამ როცა ჯერ არ არის შექმნილი, მაშინ ხედავენ ერთეულები და ის ადამიანები ყველაზე ძვირფასი ადამიანები არიან. ხო. იდე რა უნდა მეთქვა, ხო, და გუშინ. აი იმ დამქანცველი დღის ბოლოს ვიწექი და ვფიქრობდი, ღმერთო, რა რთულია იყო ლიდერი. რა რთულია ლიდერის პასუხისმგებლობა, რა რთულია, რა დამღლელი და ვფიქრობდი, თურმე რა ძლიერი ყოფილხარ. ვფიქრობდი, რომ ეს იმის მეათედი არ არის, რაც შემიძლია. ანუ წარმოგიდგენიათ? ეს ისეთი საოცრება, აი არ ვიცი პროსტა. თეა, უამრავი წინსვლა წარმატებები ნინი, მადლობა ძვირფასო. ნინო, ნინი წარმატებებს გისურვებთ შენ და შენს გოგოებს, სიხარული დაველოდები თქვენ შედეგებს, მე მჯერა შენი. მადლობა ძვირფასო, წარმატებები ნინი, მადლობა. წარმატებები. ნინი, ჩემო ნინი, შენ საქმეში ყველაფერი 100% კარგად გამოგივა. ერთი წამით არ მეპარება ეჭვი, რომ რამე არ გამოგივა. ნუ ღელავ ჩემო გოგო, მე მჯერა შენი და გენდობი. მადლობა, ჩემო საყვარელო. ჩემო ძვირფასო, ირინა წარმატებები ნინი, ყველაფერი გამოგივა. ჭკვიანი გოგო ხარ, ირმა, ბედნიერი დღე ჩემო საყვარელო. ყველას დიდი მადლობა, ძვირფასო, დიდი მადლობა. ნონა მშვიდობიანი დღე ნინი. კი, შემანარჩუნებელზე ვარ სულ თავიდან, რომ დავიწყე 10 კილო დავიკელი. აი, მე სულ 2-3 კილოს ვებძვი, ახლა 64 ვარ, ანუ ხშირად ვარღვევ კიდეც, მაგრამ კალორიების ნორმის ფარგლებში, ანუ ბოლო კილოგრამები ძვირფასებო ყველაზე რთული დაწაკლები, ანუ უფრო ადვილია დაიკლო პირველი 10-20 კილო, ვიდრე ბოლო 3-5 კილო. ეგ იცოდეთ. It's okay, ნორმა. ირინა ევოს ჩემო თოჯინა, ჩემო ჭიამაია, სალამი ირინა. ნინო, ევას რა საყვარელი და ჭკვიანი ხარ და ნინი ძალიან კარგი და ყურადღებიანი დედა ხარ, ვცდილობ. ნინო, ნინი, მან რომ ეკლესია ბარბარესი მან ტოვებენ ხოლმე ტანსაცმლებს. კი, ძვირფასო, მეც დავტოვე ერთხელ, მაგრამ მე ვნახე რომ გარეთ ქუჩაში ალაგია ხოლმე და რავი. არ მინდა რომ გარეთ ქუჩაში ელაგოს.
ხატი აგილოცავს ნინი შენაძენებს ჯანმრთელობაში და სიხარულში მოიხმარეთ ადამიანს პატარა რაღაც როგორ აბედნიერებს ღმერთმა მოგცეთ ულები და უთვალავი დიდი სიხარულები მადლობა ნანა ევირა ლამაზი ხარ მშვიდობაში მზით გაცვითე მადლობა ისევ ნანა ევიტო რა სიყვარული ხარ ყველაფერს უხდები ნინი მზით გაცვითე მადლობა ძვირფასო მადლობა აი რა ტკბილი სიტყვა მზით გაცვითეო კი არასდროს დავფიქრებულ ვარ აქამდე ანუ ეს ნიშნავს ცოცხალი იყავიო და მზით გაცვითე ან კი არ გედოს სადმე როცა აღარ ხარო არამედ მზით გაცვითე ანუ ჩაიცვი და ატარებ ღმერთო რა დიდი ლოცვა მადლობა ლელა ვაიმე რაც აყვარი ხარ ნიმე სულ ხან ტკბილი გამომდის ხან წარე და მე რომ ვამატებ აღარ მომწონს აწონება კაი რაღაცის მოფიქრება ჭკუაში დამჯა ხო აი დღეს ავწონე და ესე იგი 7 გრამი ყავა და 6 გრამი შაქარი არის ჩემი იდეალი გემოში თვალის ზომით ვაკეთებდი ყავას პირველად ავწონე დღეს ყავა მანანა ება როგორ გიხდება პატარა მშვიდობაში როგორ გიხარია ხო ნინი მშვიდობაში ყველაფერი ბედნიერებაში ძალიან ლამაზია მადლობა ლელუ მშვიდობაში ჯანმრთელობაში ნინი მადლობა ლელუ ძვირფასო ბაბი ნი ხარ და იბედნიერი მადლობა სანდრო ისე შევეჩვიეთ თქვენ ყურებას კარტოფილი რომ ეწოვა მაინც გიყვებ ძალიან საყვარელი ხარ შენს და შენ შვილებიც ეკა ნინიკო მიხარია გახარებულს რომ ხედავ ყველაფერი მშვიდობაში და ჯანმრთელობაში მადლობა საყვარელო ციცი მართლა ძალიან გიხდება ნი წვრილ ბრეტელიანი მაისური მშვიდობაში ყველას ნაყიდობები ბედნიერებაში გაგეცვითოთ მადლობა საყვარელო ლელა ყველაფერი ძალიან ლამაზია მშვიდობაში ევას როგორ გაუხარდა უსაყვარლესი გოგოს სიხარულში და ბედნიერებაში გაეცვითოს ლამაზია ძუძუები მაია ევას საყვარელო ტკბილო როგორი სიყვარული გოგო ხარ მადლობა ძვირფასებო ციალა მშვიდობაში გახარებაში და ბევრი ნივთები შეძენაში ძალიან მოგიხდათ ყველაფერი ევიკოს როგორ მოუხდა და როგორ გაუხარდა უსაყვარლესია მადლობა თეა ყველაფერი მშვიდობაში და ბედნიერებაში საყვარელო როგორი კუსკუსა პიპიკას ნინი მიყვარ ხარ მადლობა ძვირფასო ჩემი პიპი მე ძალიან მიყვარს ციცინი ყველა ვლოგერი ვინც არის YouTube-ზე გოგოები ვინც მე მინახია ბრილიანტი ხარ კაშკაშა მადლობა ძვირფასო მშვიდობაში ყველაფერი ბედნიერებაში მოიხმარეთ დიდი მადლობა ირმა მშვიდობაში და ბედნიერებაში ჩემო ლამაზებო დიდი მადლობა დიდი მადლობა ყველას ძვირფასებო აი ძალიან დიდი მადლობა მშვიდობაში და მზით გაცვითეთ ორივე არის უდიდესი ლოცვა და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის ძალიან მიყვარხართ თქვენ ხართ ჩემი პირველი სიყვარული ჩემი არ ვიცი ძალა საყრდენი იმედი მეხმარებით მამხნევებთ ძალას მაძლევთ და რა ვიცი ძალიან ბედნიერი ვარ მადლობა რომ ყავხართ კარგ დღეს გისურვებთ ყველას დალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი და მე ჩემ დღეს გაჩვენებთ რა თქმა უნდა დღესაც და ყოველთვის